კონტროლის პალატამ კომპანიების ელიტა ბურჯისა და ბურჯის საქმიანობის მონიტორინგი დაიწყო. მოგელაძის უწყება კომპანიების წარმომადგენლებს პოლიტიკური სუბიექტების სასარგებლოდ გაწეული სატრანსპორტო მომსახურების გამოიბარებს. არ არის გამორიცხული, რომ პალატამ ფინანსური საჯარიმო სანქციები გამოიყენოს. შეპესე ელიტა ბურჯისა და ბურჯის დირექტორები კონტროლის პალატაში დღეს დაიბარეს. Controlis palatashi misulma elita burjisa da burjis tsarmomadgenlema isit ki aritsodnen rom bejashvilis uzqeba misin dasakitkha da administratsiuli samartaldarogovis faktan dakavshirebit daibara controlis palatas matvis sakmis detalebi ar ganmartavs chven vejqobt radgan vartabarebuli amoqebashi aghnishnuli damtavdeba shps burjis dajarimebit vinaidan არაერთი პრაქტიკა ყოფილა ჩვენ საქმიანობაში. ქალბატონმა მოგელაძემ ისიც თქვა, რომ ჩვენ არ ვიცითო, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას ქონდა თუ არა ადგილი, პოტენციურად ქონდა თუ არა და ალბათ ქონდა და ამის გამორკვევა გვინდა ახლა. კონტროლის პალატის პრეტენზიები ამორ კომპანიასთან კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური პარტიების ავტოტრანსპორტით მომსახურებას ეხება. ელიტა ბურჯისა და ბურჯის საქმიანობის მონიტორინგთან დაკავშირებით კონტროლის პალატამ განცხადება გუშინ გამოაქვეყნა. საქმე ეხება შეპესე ბურჯის და შეპესე ელიტა ბურჯის მიერ ჯამში 214 ერთეული დაახლოებით 4 მილიონი ლარის ოდენობის სატრანსპორტო საშუალების შესყიდვას და ქართული ოცნების სასარგებლოდ მომსახურების გაწევას. დაკითხვა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი ლელა ტალიურიც ესწრებოდა. მისი თქმით, დაკითხვაზე ელიტა ბურჯის დირექტორის მისამართით ბევრი შეუსაბამო შეკითხვა დაისვა. კითხვებთან დაკავშირებით უნდა ითქვას, რომ საკმაოდ ბევრი კითხვები დაესვა მას, რომელიც უშუალოდ არ უკავშირდებოდა მხოლოდ თქვათ მის მიერ პარტიებისათვის გადაცემულ და გაწეულ მომსახურების თაობაზე, ან თქვათ ქონების წარმომავლობის შესახებ. იყო ძალიან ბევრი კითხვა დასმული, რომელიც მის ბიზნეს საქმიანობას, ელიტა ბურჯის ბიზნეს საქმიანობას უკავშირდება. კონტროლის პალატა აღნიშნული კომპანიებით პირველად არ ინტერესდება. რამდენიმე თვის წინ სტრუქტურამ ელიტა ბურჯი 1,000,000 დოლარით, ხოლო შეპესე ბურჯის გენერალური დირექტორი ნუგზარ ხუძიშვილი 200,000 ლარით დააჯარიმა.